ალბათ მყავდა დედა და ვალები მქონდა. თან არსაიდან პროსპექტი აღარა მქონდა, არსაიდან. ჩემ და მითხრა, წამოდიო მე მუშობა დავიწყე ეგრე სახლებში დავდივარ და წამოდიო შენცო. რა გიტყდებაო, წამოდიო და წამიყვანა. ის დედა ჩემთან ტოვებდი, ხან მამიდა ჩემს, ხან ჩემთან მეზობლად ცხოვრობდა ერთი გოგო, იმას ტოვებდი, ტოვებდი. თავარია პირველ კლიენტთან რომ მიდიხარ, ყოველთვის კარგად უნდა დაალაგო. ის კლიენტი რომ ყოფილი რჩება, ის უკვე აძლევს თავის დაკალს, თავის ნაცნობს, თავის თანამშრომელს ჩემ ტელეფონს და ну вот как у борщица моя карьера пошла так наверх. ყოველ დღე მირეკავდნენ. ჯერ 3 დღე მუშაობდი კვირაში, მე 4 დღე, მე 5 დღე და ესე გავიდა რომ მთელი კვირა მუშაობ და მე რომ გამიჭირდა, წავედი და დავიწყე დალაგება სახლების. მე რა, ეს სასირცხვილო არ არის, მაგრამ აქ თავიდან სხვენოდათ. ეხლა ბევრი ქალი მუშაობს. ეხლა არაფერი აღარ სხვენიეთ, იმიტომ რომ უჭირს ცხოვრება ძალიან გართულისა, გართულდა და ყველას უნდა ფული, ყველას უნდა შემოსავალი, საჭმელი ყველას უნდა. ჩემი შვილებიც მუშაობენ, მეც მუშაობ და რაღაცა გვაქვს. ერთადერთი არა გვაქვს ბინა და ქირი ცხოვრება ძალიან რთულია. ძალიან. როცა დიდ თანხას, როცა დიდ ქირას იხდი, ამ შენი დალაგებით. ცოტა რთულია, ნუ. ყოველდღიურ ფულს იღებ და ის ფული არაფერია. სანამ სახში მიხვალ, უკვე არაფერი არ არის მაღაზიის შემდეგ, რა თქმა უნდა, მაღაზიაში რომ შეხვალ, სახშია უფულოდ ხარ. მარტო პოლი გავაპირისოცო და მოვწმინდო. ეს დალაგება ჩვენ არ არის. ჩვენს კამის ფეხები, ყვავილების გარშოკებსაც წმენდათ, ხო ხდები, გამოვწევთ, მივწევთ. Ну, ყველაფერი კარებები, ну, ყველაფერი რაც არსებობს, ყველაფერს მე даже კედლებს წმენდა ხანდახან. ხა თუ ძალიან სულ დასრულია ეს კედელი, იმას ვერ გაწმენდა, იმიტომ რომ რაზნიც უდაა, განსხვავებას მოგცებს. აი, რო შემოვიდიან, მის ეს რაღაცებს უყურებ და ვხედავ, რაც თქვენ ვერ ხედავთ. რითი ვიწებ? აბლაბუდები. აი, ხა მოდაში შემოვიდა აბლაბუდები, წერზე აღარ არის იმდენი, როგორც დაბლა. დროც არა მაქვს, რომ ჩემი სახლი დავალაგო. პრინციპში რა, დილიდან რომ გამდივარ, საღამოს შემოვდივარ, 10-ზე, 9-ზე, ხანდახან 11-ზე ვამთავრე და მოვდივარ გვიან. და ხუმრობაში ჩემ გოგოს ერთხელ უთქვია, რომ დედ მოდი რა ვინმეს გადაუხადოთ ფულიო და დაგვილაგონ საახლიო. და ჩემი ძალი ფუსფუსობს რაღაცა საკეთებს ახლა, ისეც მუშაობს მე სანამოვა, პატარა ბავშვი ყავს და სანამ საჭმელს აღა, უკვე ვეღარას წებს დილითად დაალაგებას. ნუ ვალაგებთ რა ვიცი. როცა ადრე მოვდივარ, ვალაგებთ და უწყობთ ხელს ერთმანეთს რა. აი მე მძიმე არის პოსლირი მონდა, ცოტა მძიმე არის პოსლირი მონდა, მაგრამ მძიმეც არის როცა ძალიან ჭუჭყიანი აბაზანა. მძიმე რა, ქიმიას ხმარობდა სუნთქა. ხო და კუხნა რა თქმა უნდა, გამწოვეი და ის გაზის პლიტა და რაღაც. შკაფის შკაფები არის ისეთი, რომ ხელსაც რომ დაადო ხელი, ეგრევე გეწებება. იცი რა, არაფერს არ ახმარობ, იმიტომ რომ ერთხელ პირბადე გავიკეთე და უფრო ლამის დავიხჩე, იმიტომ შიგნით შევიდა ეს ისას ხსნარის სუნი და ლამის დავიხჩე. იმიტომ ისეთ ხსნარების ხმარობთ ძირითადად, რომ აი შეიძლება მჟავა იხმარო, ну წყალნარევი რა თქმა უნდა, ისეთ მარილ მჟავა რომ იხმარო გაგიჟდები. ხო და აი არის ისეთი რა, იმიტომ რომ სხვა რაღაც არიღებს მაგას და უნდა დრო დახარჯო და უნდა იწვალო. ამით იმაშვები უცბად. Ты же знаешь, что из жамтелобазе отсюда тяну. Машина არ უნდა იმუშაო. არ უნდა იმუშაო, ნარა. აბრასიზა, ხო უნდა გაგიწმინდო, შენ რო ფულს მიხდი ხომ მეტყვე, ეს რატომ არ გაიწმინდა? ხო ვერ მეტყვე, არ არ შემიძლია, იმიტომ რომ ეს ქიმიური ის არის. სუნი და მოქმედებს შემზე ცუდად. აი, მე კეთილი შენ ახლა წლები რო გავიდა, სლაბი ფილტვი მაქვს. აი, ეს მხარე სლაბი მაქვს. თელი კბილები გამიფუჭდა მაგის გამო. ხო, სუნთქა. თელი ებალი მომჭრა. სკაი კვილი მე მქონდა სულ გამიფუჭდა უცბად რესკა თეკა ძალიან მთხილად დავდივარ მანქანიდან მთხილად ჩამომდივარ კიბეზე მთხილად ავდივარ აი ვიცი რომ ცოტა ასაკში ვარ უკვე და უნდა გავფრთხილდე იმიტომ რომ ფეხი რომ ან მოვიტეხო ან რაღაცა ცოტა ძნელად უნდა შემიხოცეს რაღაცა ასაკის გამო და ძალიან მთხილო ბევრი შრომა გადადის ქალების კისეზე
იქ ჩემი კლიენტები რომ მირეკავ, ნუ ყვე ვიცი, ნუ აი მიჩვეული ხარ ბინას, გაიგე? ვითომ შენი საკუთრებაში, საკუთარ ბინაში ხარ და იცი რა უნდა დაალაგო, როგორ დაალაგო და რაღაცა. და უცხოსთან მაინც იშვიათი, აი არც ამაგდრო რომ წავიდე. თუ წავალ აი პოსტლი რემონტა, თუ წავალ პოსტლი რემონტა, ესეც პირდაპირ გეტყვი. ფულს რომ მიხდიენ, იმიტომ მივდივარ. ნუ ქირით რო ხარ ის 50 და 60 ლარი, არაფერია, ჩემო გოგო, ვერ დააგროვებ. რო გინდოდეს, ვერ დააგროვებ.